ესე მოხალისეებში თვითონ როგორც ექვსწლიანი, ასევე რვაწლიანი. ყველანაირ პირობაში მე სამუშაო. თვითონ გორის არ იცის? თქვენ ეხებით პირველი საზოგადოებას და ჩვეულებრივ მოქალაქეებს და საკმაოდ დიდი მხარდაჭერა გვაქვს. ბევრი გამომცდელი არ იქნება. ძალიან ბევრი. ეგ არის თქვენი რომ საკითხი, ნუ პრობლემი რა მეგობრებო საკითხი. დღეს გავხსენით გორში შიდა ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური ცენტრი. ეს არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც არის თანამედროვედ მოწყობილი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ მივიღოთ აბსოლუტურად ყველა მსურველი, რომელსაც აქვს სურვილი იმსახუროს ჯარში, როგორც მწვევანდელმა, ასევე როგორც პროფესიულმა სამხედრო მოსამსახურემ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პირველივე შეხებიდან, პირველივე კონტაქტიდან ჩვენს მოქალაქეებთან მათ ჰქონდეთ რეალური აღქმა იმისა, თუ რას წარმოადგენენ თავდაცვის ძალები, რა შესაძლებლობები აქვს და რას თავაზობს, რა პირობებს თავაზობს თავდაცვის ძალები თითოეულ მათგანს. მოხარული ვარ, რომ უკვე რამდენიმე თვიანი ოპერირების პირობებში შედეგები, რომელიც ამ რეგიონალურმა ცენტრმა აჩვენა, არის ძალიან დამაიმედებელი, ძალიან კარგი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეფორმა საბოლოო ჯამში იქნება პოზიტიური ჯალისხმება, პოზიტიური და დადებითი შედეგის მომტანი მთლიანად თავდაცვის ძალებისთვის. სამხედრო დაწვევის და რეკრუტირების ეროვნული სააგენტოს მთელი პირადი შემადგენლობისთვის დიდი პატივია, რომ დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურთან ერთად გახსნა ახალი თანამედროვე ინფრასტრუქტურული და რეკრეაციული სივრცით აღჭურვილი შიდა ქართლის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონული ცენტრი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარდამჭერი ელემენტი იმ დიდი რეფორმის, რომელსაც სათავეში ჩაუდგა სააგენტო. მიზნად ისახავს საქართველოს მოქალაქეების წვევანდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურში გაწვევის, სამხედრო აღრიცხვის და საკონტრაქტო პროფესიულ სამხედრო სამსახურში რეკრუტირების პროცესის ორგანიზებასა და მართვას. ახალი რეფორმა ითვალისწინებს მწვევანდელთა ეროვნულ სამსახურს 6 თვიანს, 8 თვიანს და 11 თვიანს. მწვევანდელს შეუძლია აირჩიოს ნებისმიერი სამსახური. ასევე ახალი რეფორმის თანახმად არის ნებაყოფლობით შეუძლია დარეგისტრირდეს. საკმაოდ მოქნილი პროგრამაა და წვევანდელს შეუძლია დაგეგმოს თუ რომელ ეტაპზე შეუძლია წავიდეს, რომელ ეტაპზე სურს მას რომ წავიდეს. ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ. 13-ვე მუნიციპალიტეტი მუშაობს ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად.